მოკლედ ეხლა მეგობრებო, მეათე საათის ბოლო 15 წუთს ვითვლით. 7.5-ზე, ანუ 7500-ზე გზით მივდივართ. ესე იგი 5 საათიანი ციკლი რო გავიარეთ, საერთო ჯამში 8 საათიანი ციკლი რო გავიარეთ, შემდგომი 2 საათი ვამუშავებთ ესე 10 წუთი 3500 ბრუნი, 10 4500 და ესე ავდივართ 10000 10500 ბრუნამდე, 10 წუთით და 1000 ბრუნის მომატებით. და ნუ სრულყოფილ, ანუ ბოლო გაზს 10 წუთი არ ვაჩერებთ, 4-5 წუთი მაქსიმუმ. მერე ისევ ვბრუნდებით უკან და ისევ ესე ავდივართ ზევით-ზევით და ნუ როგორც მეორდება სხვა დანარჩენი ციკლი. და ნუ მოკლედ იდეალურია ყველაფერი, აი ძრავმა თავი შემაყვარა რო იტყვიან, არ ვიცი რა. სასწაულია ყველანაირი გაგებით რა. ხო და რა ვიცი, თუ ვინმე გადაწყვიტავთ და ფიქრობთ, თვალდახუჭული გირჩევთ ამ ძრავს რა. ოღონდ აუცილებლად თუ გინდათ სრულყოფილი ტესტირება გაიაროთ, ეს ამთვლელი დატჩიკი უნდა იქონიოთ. ესე იგი ეხლა ამ 15 წუთსაც ჩავატარებთ და უკვე კი ვხედავთ მზე ჩასვლაზეა. ალექსა ჩემი დამხმარე დღეს, რომელმაც გადამარჩინა რომ სრულყოფილად ბოლომდე გამევლო, ამ კაცმა ჩემ გვერდშია ძირითადი დრო. აბა წრეზე წადი. ცოტა ანელებს არა, სწორ, ეხლა და გაუშვი ბოლომდე. გაუშვი ბოლომდე. თან წინ გაიხედე მანდ რო ეგურები. მან რუმპელს. ბოლომდე გაქვს? მოუჭირე. სუპერია, სუპერი 11000. რა მაგარია. 40 გრამ გარეულ ზეთზე. 15 ცხენის ძალა..